დღეს თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტის კამპუსში კომპანია Google-ის წარმომადგენლებმა ქართულ უნივერსიტეტებში პირველი Google-ის ოთახი გახსნეს. აღნიშნული უნივერსიტეტის სტუდენტებს კონკურსის გავლის შემდგომ კომპანიაში სტაჟირების და დასაქმების საშუალება ექნებათ. ძალიან მოხარულები ვართ, რომ Google სტუმრობს საქართველოს და პირველი უნივერსიტეტი, სადაც ჩატარა ვორქშოპი არის დიღმის უნივერსიტეტ კამპუსი, ანუ აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტი. ჩვენი სტუდენტებისთვის ტარდება ეხლაც ეს ვორქშოპი, სადაც არის გაცნობა სტუდენტების და Google-ის თანამშრომლების. მიზანი ამ ღონისძიების არის ის, რომ თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტების შესახებ ინფორმაცია მიდის Google-ის head office-ში, სადაც მერე პერიოდულად Google-ის მხრიდან მოხდება ამ სტუდენტების წაყვანა, ნუ რაოდენობა ზუსტად არ ვიცით, სტაჟირებაზე, რაც ძალიან კარგია. შეხვედრაზე Google-ის სპეციალისტებმა სტუდენტებს CV-ს შევსებასთან დაკავშირებით ღია ტრენინგი ჩაუტარეს. კომპანია მისთვის სასურველ კადრებს ტესტირების საშუალებით შეარჩევს. შეუფასებელი შანსი არის მოკლედ იმისაც, რომ მე-3-4 კურსელი, თუნდაც მეორე პრო კურსელმა სტუდენტმა შეძლოს ასე დიდ ორგანიზაციაში დასაქმება. ეს საკმაოდ დიდი პერსპექტივა არის, რომელიც საკმაოდ იშვიათად ეძლევა ჩვენი ასაკის ადამიანებს საქართველოში.